ყოველ შაბათს 15 საათზე საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად გაინტერესებთ მხოლოდ მაღალი კომპეტენციის მქონე ფსიქოლოგებისგან. მარტა ქარუმიძესთან ერთად. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან. ბედნიერება მოაქვს სიმშვიდეს. Იმისათვის რომ მივხვდეთ რომელი საქმიანობა გაგვაბედნიერებს, რა მოგვიტანს ემოციურ და მენტალურ სიამოვნებას, გაგვაძლიერებს ფინანსურად და სოციალურად, ამავე დროს არ შეგვიშლის ხელს ჩვენს ფიზიკურ განვითარებასა და ჯანსაღად ცხოვრებაში, ამისათვის აუცილებელია დავიწყოთ საკუთარი თავის შემეცნება. დავუსვათ ჩვენ თავს ისეთი კითხვები, როგორიც არის რისი კეთება მოგწონს, რა არის ჩვენი ინტერესები, რა გამოგვდის კარგად, ჩვენი შესაძლებლობები და უნარები რა არის. ასევე რა არის ჩვენი ფასეულობები ცხოვრებაში, ანუ რას ვანიჭებთ ყველაზე დიდ მნიშვნელობას ცხოვრებაში. ეს დაგვეხმარება იმაში, რომ განსაზღვროთ ეხლა სად ვართ, სად გვინდა ვიყოთ რამდენიმე წელიწადში და რა გვჭირდება იმისთვის, რომ მივიდეთ აი ჩვენს ასე ვთქვათ ბედნიერ წერტილთან. თუ კი აღმოვაჩენთ, რომ ჩვენი პიროვნული რესურსი არ ყოფნის ამისთვის და ჩვენი უნარები და შესაძლებლობები არ შეესაბამება ჩვენს მიზნებსა და ამბიციებს, დროა დავიწყოთ პიროვნული განვითარება. საკითხები, რომელსაც ვერ უმკლავდებით, დაბრკოლებები, რომლებსაც ვერ ლახავთ, კითხვები, რომლებსაც ვერ სცემთ პასუხებს. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენი პრობლემების წინააღმდეგ. პასუხები ყველა თქვენს კითხვაზე ერთ გადაცემაში. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან. იცოდე პასუხები. იყავი მშვიდად.